გამარჯობა, ჩემო კარგებო, მინდა განახოთ თუ როგორ ცხოვრობს ხალხი ამერიკაში და როგორ ისვენებს. ეს რეპორტაჟი მიმყავს ახლა ერთ-ერთი ტბის ნაპირიდან, ანუ ბლუ ლეიკ, ეს არის ქალაქი მინაკუა, რომელიც მდებარეობს უისკონსინის შტატის ჩრდილოეთში. ახლა ჩავდივარ ამ ტბის ნაპირზე, სადაც არის პატარა დაკ, ანუ სადაც ნავის მიყენება შეიძლება. აუცილებლად გაგაკვირვებთ წყლის სისუფთავის ხარისხი. ანუ შეხედავთ, ალე ეს უბრალოდ გამჭვირვალე. ეს არის ბლუ ლეიკ. ეს კიდე სახლი. პატარა იხვები დაცურავენ. ხელშეუხლებელი ბუნება, სადაც შეგიძლიათ ითევს დავოთ, დრო გაატაროთ, დაისვენოთ. ამერიკის ამ ნაწილში, საიდანაც ახლა მე ამ ვიდეოს ვიღებ, ზაფხული არის ძალიან ხანმოკლე. მაგრამ ძალიან პოპულარულია ეს ადგილი, მიუხედავად ამისა, რომ ძალიან ხანმოკლე ზაფხულია. სულ რაღაც 3 თვე გაგაჩნიათ, რომ დაისვენოთ. დანარჩენი პრინციპში ცივა. მე მგონი მხოლოდ ერთი თვის განმავლობაში შეგიძლიათ წყალში იცურავოთ, იმიტომ რომ უბრალოდ წყალი ძალიან ცივია. მაგრამ მიუხედავად ამისა, უძრავი ქონების ფასები აქ არის მაღალი. აი ეს სახლი, რომელსაც ახლა თქვენ განახებთ, ამჯერად არის შეფასებული, გამოტანილი გასაყიდად 429,000-ად, რა თქმა უნდა, ამერიკულ დოლარებში. როგორც წესი, ხალხი, ვინც ასეთ სახლებს ყიდულობს, ეს მათთვის არის მეორე სახლი. ანუ ხშირად არის, რომ ხალხი ჩიკაგოდან ჩამოდის აქ, 6 საათის სავალია მანქანით, მოდიან ჩიკაგოდან, ატარებენ აქ ვიკენდს, ანუ კვირის ბოლოს. ეხლა არის სეზონი ამ სახლების გაყიდვის და ეხლა არის სეზონი საერთოდ შემდეგი 2 თვე იქნება აქ საგიჟეთ, იმიტომ რომ ყოველდღე ახალი ქონება გამოვა გასაყიდად და მოაწყდება ამ ახალ ქონებას დამსვენებლები ჩიკაგოდან და სხვადასხვა ქალაქებიდან. რომჯერ კიდევ მოასწრონ ამ ქონების შეძენა და მერე კარგად დასვენება. აი ესე ცხოვრობს ამერიკა. მე აქ ველოდები ჩემს ერთ-ერთ მყიდველს, რომელიც არის ექიმი, ახალგაზრდა სხვათა შორის ალბათ 40 წლის, მეტი არა. ორი შვილის მშობლები არიან, ცოლქმარი ახალგაზრდა და ამათაც გადაწყვიტეს მეორე სახლის ყიდვა. პირველი სახლი, რომელიც ამ ჩემმა კლიენტებმა შეიძინეს, იყო 2 საათის სავალი ამ ქალაქიდან და ის სახლი შეიძინეს 460,000-ად. ეხლა უკვე ეგრეთ წოდებულ კოტეჯის შეძენაზე ფიქრობენ და ველოდები მათ მოსვლას. იმედია, დღეს 6 სახლი უნდა ვნახოთ და იმედია აუცილებლად ვიპოვით კარგ სახლს და აუცილებლად ჩემი მეგობარი კლიენტი კმაყოფილი დარჩება თავისი შენაძენით. აი აქ სახლის წინ არის გარაჟი. ანუ ავტოფარეხი 4 მანქანის გაჩერება შეიძლება. ავტოფარეხში ეს ყველაფერი მდებარეობს ძალიან წყნარ ადგილას. ამ ხეებზე თუ შეხედავთ შემოვლებულ ლენტებს, ეს როგორც წესი უძრავი ქონების საზღვრებს აღნიშნავს. ანუ ამ ხის იქით უკვე მეზობლის საზღვარია. ეხლა არის 4 მაისი, არა 3 მაისია პრინციპში, 3 მაისი. ხეებს შეფოთლები არ გამოუტანიათ, როგორც გითხარით ეს ჩრდილოეთია. ზამთარში აქ უბრალოდ ყველაფერი იყინება.
იმედია მოგეწონათ. სახლის შიგნიდან მეხლა შეგნებული მიზეზების გამო არ გადავიღებ არაფერს, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ უბრალოდ აქ ნებართვა იმისათვის საჭირო, რომ სახლის შიგნიდან გადავიღო. მაგრამ მომავალში აუცილებლად მოგაწვით უფრო მეტ მასალას ამერიკის შეერთებულ შტატებში უძრავი ქონების შესახებ. იმედია რაღაცნაირად დაგეხმარებათ თქვენ საქართველოშიც. აზერ თუ გვიან, ალბათ ყველა არის მყიდველი და გამყიდველი უძრავი ქონების. მე ვფიქრობ, რომ უძრავი ქონება არის ძალიან საინტერესო სფერო ცხოვრებაში. ჩვენს გარშემო ყოველთვის უძრავი ქონებაა და ამიტომ ყოველთვის დიდი აღტაცებით ვლაპარაკობ უძრავ ქონებაზე. მაშასე აბა, ყველას ბედნიერ გაზაფხულს გისურვებთ და დროებით. თქვენთან იყო გიზო უჯარმელი ამერიკის შეერთებული შტატებიდან. დროებით.